რა იყო ქალო, რა მოგივიდა იმ დღეს? ველოსიპედით სად გაქანდი? გოგუცაანთ მაროს დაბადების დღეზე ჩავცალეთ ქალებმა მთელი ბოთლი არაყი, მაგრამ რა მამივიდოდა. რაიონის პოლიციაში მივდივარ ბოდიშის მოსახდელად. შვილებო, მინდა ბოდიში მოგუხადოთ და აი ახალი მაწვნები მოგიტანეთ. ქალბატონო, თქვენ 5 წლით აგეკრძალათ ველოსიპედის ტარება. ვაი, ჩემს თავს. მაწვნები რიღათი ვატარო. ქალბატონო, არ იცით, რომ სამართალდამცავის შეურაცხყოფა დასჯადია? ვიცოდი, მაგრამ იმ დღეს ეშმაკი შემიჩნდა. გოგია! გამაიხედე კაცო! დაინახე! დამიბრუნეს ჩემი ველო! ციალა, ნათელა, ეთერი, გადმოდით ქალებო, მოდით! კარგი არაყი მაქვს, მოდით და დავილოცოთოთ. მადლობა ჩვენ სამართალდამცავებს, რომ მაპატიეს და ჩემი ველო დამიბრუნეს.